ტრანსპორტი თითქმის ყველა ბავშვობის განუყრელი ნაწილია. წონასწორობის დაცვას, ბორბლის პირველად დამოუკიდებლად დატრიალებას, წაქცევის შემდეგ ფეხზე წამოდგომას დიდხანს ვსწავლობდით. გავიდა დრო და ველოსიპედმაც ფარეხში დაიდო ადგილი. თუმცა ვიღაცების შემთხვევაში ყველაფერი პირიქით მოხდა. ის ცხოვრების მთავარ ტრანსპორტად იქცა, ჰობით და პროფესიად ჩამოყალიბდა. ამისი საუკეთესო მაგალითი ფილიპ პოლგია, სლოვაკი ექსტრემალი, რომელიც ველოსიპედზე პირველად 2 წლის ასაკში დაჯდა და მას მერე დაუნჰილი მისი ცხოვრების წესი გახდა. კარგი მონაწილეები ყავთ. საქართველოს მომეწონა. ტრასები ტექნიკურად გამართულია. გონია რომ კარგი შეჯიბრება გამოვიდა და სპორტსმენებიც მაღალი კლასის ყავთ. ეს შეჯიბრება არის გაკეთებული მათთვის, ვინც ასე ვთქვათ, ველოსიპედი, დაუნჰილი ან დაუნტაუნი აირჩია თავის ცხოვრების სტილად და არ დატოვა როგორც ბავშვობის გართობა. ჩამოსულია ფილიპი, ჩვენი მეგობარი. ადამიანი 15 წელია უკვე, რედბულის ათლეტია და მრავალგზის მსოფლიო ჩემპიონი. ეს 32 წლის დანმორჩილი მხიარული დაუნჰილერი რედბულის ათლეტია. თაცმინდის ტრასა საკუთარი ველოთი გამოსცადა. მისი ქართველი კოლეგების მთავარი მიზანი ფილიპის შედეგის გაუმჯობესება გახლავთ. პირველი დაშვება პოლკმა განახორციელა, შედეგი 2 წუთი და 10 წამია. Local Heroes ტურნირში მონაწილეობა 20-მდე სპორტსმენმა მოისურვა. ჰობი მქონდა და ჰობის მერე გადაიზარდა სპორტში ყველაფერი. ტრასა როგორია და რა პრობლემა? ტრასა საკმაოდ რთულია და პრობლემა მქონდა ჩემ ველოსიპედთან დაკავშირებით, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად იქნება. Ну я сейчас в первый раз, но я думаю, что нормально участвую. Немножко дорога тяжелая для нас. У нас нет таких трамплинов. Сул рагац 4 წლისин შევიძინე პირველი ველოსიპედი და მის შემდეგ ძალიან აქტიურად ჩავერთე ამ სპორტში. რამდენია შენი შედეგი? ჩემი შედეგი არის 2 წუთი და 30 წამი. პოლკი მთაწმინდის დაღმართზე 2 წუთსა და 10 წამში დაეშვა. არ შეუშინდა ქვაფენილით მოპირკეთებულ მიხვეულ აღმართს და პრინციპში მისი შედეგის გაუმჯობესებაც ვერავინ შეძლო. ორბორბლიან რაშებზე ამხედრებული სპორტსმენები დაღმართზე რამდენიმე წუთიანი ინტერვალით ეშვებოდნენ. ზოგი მშვიდობით, ზოგი არც თუ ისე. ორი წლის ვიყავი, როცა მამამ ველოსიპედი მაჩუქა. ტარება დამატებითი საბურავებით ვისწავლე, როცა 4 წლის გავხდი, პირველ რბოლაში მივიღე მონაწილეობა. მას მერე BMX-ი და cross country ჩემგან განუყრელია. ფილიპ პოლკამდე პირველ ადგილოსან ლუკაელოშვილს 2 წამი დააკლდა. ყველაზე სწრაფი ქართველი მონაწილის დრო 2 წუთსა და 12 წამს შეადგენდა. მეორე ადგილზე გიორგი ჩიტაიშვილი გავიდა, მესამეზე კი გუგა დვალი. თბილისის local hero 2014 ლუკაელოშვილია. თქვენი გაითვალისწინეთ, რასაც ეკრანზე ნახავთ, არ გაიმეოროთ, მით უმეტეს თუ თქვენი და ველოსიპედის ურთიერთობა ჯერ კიდევ ბავშვობაში დასრულდა.